Dylan Philobi საჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება კლასიკური კარტი. წინა ვიდეოში გავშალე წითელი, მოდით დღეს ლურჯი გავშალოთ. ორივე არის ერთნაირი. ნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება. დღის ინფორმაციას მოგაწოდეთ. დღის ინფორმაცია, ეს იქნება ტრანსცენდენტული თამაში თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამოირჩევთ ერთ რომელიმე კარტს. შევეკითხებით. ესე იგი, შეეკითხებით თქვენ, უფრო სწორად, რამდენიმე ვარიანტად დავაწყობ, რამდენიმე ვარიანტად გაჩვენებთ აი ამ კარტს, არკანებს და თქვენ უნდა ჩაიფიქროთ ერთ რომელიმე კარტზე. ვენი შეკითხვა. ნახოთ, პირად საკითხებზე დღის პროგნოზი. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს? როგორ ხედავს დღევანდელ დღეს თქვენს პირად ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან? ნახოთ. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს თქვენ ტარო თუ კარტი? როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, პირად ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან? ჩაიფიქრეთ რომელიმეზე, რომელიმე კარტზე ჩაიფიქრეთ თქვენი ჩანაფიქრი. Ну, რაც გინდათ რომ მოხდეს და უშვათ სიყვარულის ახსნა, მისი ნაბიჯები, მისი დაბრუნება ურთიერთობაში, შეიძლება თავიდან მოშორებაც კი გინდოდეთ პიროვნების, რა ვიცი, ჩაიფიქრეთ და ვნახოთ აბა რა ამოვა. დღის ინფორმაცია, რას გთავაზობთ აბა? კარტი გესაუბრებათ სამყაროს ენით. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს მოვლენებს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით? იმედია უკვე ჩაიფიქრეთ და დავიწყოთ აქედან. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს სამყარო თქვენს ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან? ექვსიანის კვერთხები. აქ ამოვიდა ექვსიანის კვერთხები, ეს არის შეხვედრა, ეს არის საუბარი. და ვნახოთ აბა დამატებითი არკანი. დამატებითი არკანი. ნერვიულობა, ცოტა ცრემლი, განცდები. რაღაც აი ესე დაინახა. დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში, ჩემო კარგო, განცდები და ცრემლი. შემდეგ, ამანტყოფურად მიდგომა აი ამ ურთიერთობასთან, რაღაცა ისეთი მიდგომა გაქვთ. შემდეგი, აი ეს. აქ ჩანს შვიდიანის გული. ეს არის შვიდიანის თასები, სადაც იგრძნობა გრძნობები, კი ბატონო, რომანტიკული ურთიერთობა. მაგრამ ცოტა არ იყოს გართულებულია ეს ურთიერთობა. ეს არის ტკბილმწარე, ასე ვთქვათ, ტკბილმწარე ურთიერთობა. ხან რომ კამათია, ხან რომ ისევ შერიგება, ნუ რაღაცა ჩამოუყალიბებელი, რაღაცა განვითარებადი. განვითარებადი ურთიერთობა. ჯერ რომ კარგად არ იცნობთ ერთმანეთს, აი ისეთი. ბოლომდე. შეიძლება იცით რა არის, რაღაც ესეთი ნათქვამიც არის, ერთი ფუთი მარილი უნდა შეჭამო, რომ კაცი გაიცნო. ну რაღაც აი ესეთი სიტუაცია რომ კარგად არ იცნობთ რა ჯერ კიდევ რაღაც გადასახედია ეს ურთიერთობა. მე შემდეგი აქ გამოვიდა პიროვნება. ну თქვენ თუ თქვენ ახლა მამაკაცი ბრძანდებით, ეს ხართ თქვენ. აბა ვნახოთ. შეხვედრა ჩანს თქვენს ну ვინც მოგწონთ თქვენს პარტნიორთან, შეყვარებულთან, თუნდაც შეხვედრა არის, სასურველი შეხვედრა, სასიამოვნო შეხვედრა, ორის მონეტები ჩანს და საქმიანი შეხვედრა. ну საქმიანი ხო თქვენ რა საქმე უნდა გქონდეთ ისეთი, მაგრამ საუბრის ფორმატი ექნება რაღაც აი ამ შეხვედრას. აბა ნახოთ როგორ გაგრძელდება. ა ბატონო, სასიყვარულო თემაზე საუბარი, 2 და 2, აი ესეც. ხო, შემდეგ აი აქ ნახოთ ახლა რა ხდება. აქ ჩანს ცოტა გართულებული ურთიერთობა, პრობლემური ურთიერთობა. აი აქ. დღევანდელ დღეს ცოტა რაღაცა სირთულეები ჩანს. აბა ნახოთ განვითარება.
აბა როგორ შეგილამაზოთ, როცა თქვენ თვითონვე ხედავთ, ხო? ყვავები ამოვიდა ქვევითაც და ზევითაც. ცოტა ავადმყოფური მიდგომა, ცოტა რაღაც სევდა, ნერვიულობა ჩანს გესმით, მაგრამ არაფერზე არ ინერვიულოთ. არავინ და არაფერი არ გესანერვიულოთ. ვისაც უნდა გასვლა თქვენი ცხოვრებიდან, დაე გაუშვით. გაუშვით. აი ესე გააკეთეთ, აი წადი, წადი, თუ ჩემთან არ გინდა წადი და სამყარო უკეთეს გამოგიგზავნით. აი ნახავთ თუ არა. თუ თქვენ არ ინერვიულებთ, თუ თქვენ დეპრესიაში არ ჩავარდებით და თუ თქვენ არ დაიწყებთ რაღაცა ეჭვიანობას და ბრძოლას და თმების გაწეწვას და იმას, რომ გინდა თუ არა ჩემთან იყოს, მაშინ სამყარო რაღაც სხვანაირად იქცევა, იცით, ამ დროს თითქოს კეტავს გზას, რომ არც ის აღარ ბრუნდება, ისიც გადის, მიდის თქვენგან და ახალიც არ შემოდის. და ამიტომ თუ თქვენ ოდნავ შეამჩნევთ, რომ პიროვნება თქვენგან გადის, გაუშვით. ჯობია, იმიტომ რომ იცით რა არის სამყარო, რაღაცნაირად ჩვენ გვიფრთხილდება. თუ ადამიანს არ უნდა ჩვენთან წავიდეს, დაე, ის არ არის თქვენი ბედი. აი ასეთნაირად მიუდგეთ საკითხს. შემდეგ. დღეს, როგორ ხედავთ დღევანდელ დღეს თქვენ და თქვენს პარტნიორს? მშვენიერი არგანია, ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები აქ ჩანს თქვენს პირად ცხოვრებაზე ფიქრი. გაქვთ ყველაფერი. გაქვთ ყველაფერი, მაგრამ პარტნიორი თქვენს გვერდით მაინც და მაინც არ ისი არ არის, როგორც თქვენ გინდათ. არის დისტანციური ურთიერთობა, არის ინფორმაციული ურთიერთობა და მეცაც გეტყვით, ეს არ არის ჯერ ისეთი ჩამოყალიბებული ურთიერთობა, რომ აი ინტიმი და რაღაცა ესეთი არ ჩანს აქ. აქ აი ამ ურთიერთობაში შეგახსენებთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. შეიძლება არ რეზონირდეს რამდენიმე თქვენ ხართ ბევრი და ამიტომ ნუ გაგიკვირდებათ, რომ აი მაგათად ჩავიფიქრე ამაზე და რატო ამოვიდა ესეთი აბსურდი. შეიძლება რომ ამოვიდეს აბსურდი, იმიტომ ეს არის საჯარო გაშლა. ხო, აი აქ ჩანს კიდევ გეუბნებით, აქ არის ჯეჯრობით საქმიანი ურთიერთობა, საქმიანი დამოკიდებულება და საქმიანი შეიძლება გაცნობა. აბა ვნახოთ რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობას გაგრძელება, მაინცდამაინც სერიოზული გაგრძელება არ ექნება. ამიტომ კოშკებს და რაღაც ოცნებებში ნუ გადაეშვებით. დღის ინფორმაცია საყვარელ ადამიანთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. ხუთიანის გულები. აქ ჩანს ისეთი ურთიერთობა, რომ ბევრი რაღაცები არის კიდე გასარკვევი. და ზოგადად საერთოდ შესასწავლი გაქვთ ერთმანეთის ხასიათი, არ იცნობთ ჯერ კარგად ერთმანეთს, ასე რომ ყველაფერი წინ არის აქ. აქ სამიანის მონეტები. Ну, აქ ჩანს რაღაცა პირველი ჩანასახი, პირველი რაღაცა ნაყოფი, ახლა დაწყებული ურთიერთობის. დავამნახოთ. რვიანის კვერთხები ამოვიდა აქ. რვიანის კვერთხები. შეიძლება რაღაც ყველაფერი ისე შეიცვალოს, რომ აი გაგაოცოთ კარგი მიმართულებით, ბედნიერი მიმართულებით. დღევანდელი დღის ინფორმაცია ეს პირად საკითხებთან დაკავშირებით. შემდეგ. ო, რა მაგარია, 10-იანის თასები. 10-იანის თასები ეს უკვე დაოჯახების თემაა. აი აქ და პიროვნება, ვინც ახლა ჩაიფიქრეთ, აი აქ კონკრეტულად ამ არკანში ფაქტიურად დიდი პერსპექტივა გაქვთ, რომ თქვენ ამ პიროვნებაზე დაოჯახდეთ. აი ესეთი იყო პირად საკითხებთან დაკავშირებით. შემდეგ საქმესთან დაკავშირებით, სამუშაოსთან დაკავშირებით, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ნახოთ აბა როგორ ხედავს დღის ინფორმაცია. დღის ინფორმაცია. საქმიანობა, მუშაობა, სამსახური, დაწინაურება, თუნდაც ხელფასის მომატება. აი ახლა გეცოდინებათ. დღე, რომელიც აბა ვნახოთ რა ინფორმაციას გაწვდით. დღის ინფორმაცია სამსახურთან დაკავშირებით, სამუშაოსთან დაკავშირებით. ჩაიფიქრეთ.
დავიწყოთ ეს. სამუშაოსთან დაკავშირებით. ორი ადამიანის შეხვედრა, სხვადასხვა სერიოზული ურთიერთობა, მაგრამ მე ეჭვი მეპარება, რომ ეს იყოს ცოტა მშვიდობიანი ურთიერთობა, ეს საუბარი. ეს არის უფრო ცოტა დაძაბული, საქმიანი საუბარი. რაღაც თითქოს ვერ ხერხდება ურთიერთ გაგება. საქმესთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით, აი მონეტები. შემდეგ. გული, ტუზის გული, მშვენიერია, ემოციური რაღაც ისეთი კარგი ემოციები, გადასარევი, რაღაც დიდი სიხარული გელოდებათ ფინანსებთან დაკავშირებით და საქმესთან დაკავშირებით, აი აქ. აქაც ჩანს ჰარმონიული ურთიერთ ჰარმონიული გაგება თქვენს კომპანიონებთან, თქვენს პარტნიორებთან დაკავშირებით. დიდი ფინანსური შემოსავალი, სახელმწიფო სტრუქტურა სთან, სახელმწიფო სტრუქტურასთან თანამშრომლობა თუ რაღაც აი ესეთი, კაზიონი დომს რო ეძახიან, აი ესე. სახელმწიფო შეიძლება ბანკი იყოს, შეიძლება რაღაც თანხის დამტკიცება, მაგრამ იცით რა არის თანხის დამტკიცება და ახლა ბანკის ვალი, ეს არ არის რაღაცა კარგი დიდი წარმატება. მე არ მიმაჩნია, რომ ეს დიდი წარმატებაა, ხო? წარმატება არის საკუთარი შემოსავალი, ეს არ არის საკუთარი, როცა არის. მაგრამ ბანკის ვალით წარმატება მე არ მწამს, ჩემო კარგებო. და კიდევ რო შეუძლიათ რომ დაუშვათ ისეს ხონ, განვადებით გამოიტანონ მაცივარი, ტელევიზორი, ბინა იყიდონ და მანქანა იყიდონ, არ მწამს ესეთი სესხით, იმიტომ რომ იმას მოყვება მე პროცენტი, ვალის გასტუმრება, რაც ადამიანს ეხავს წელში. ამიტომ საკუთარი ფული რო აქვს ადამიანს გემრიელად, კარგად შენახული და დაგროვილი, აი იმითი რო იყიდის, აი ეს არის ყველაფერი. შემდეგ აქ ჩანს კიდევ რაღაცა ფული, საქმეზე საუბარი. ნახეთ, ძალიან კარგი არკანი ამოვიდა, გამართლება რაღაცა საქმეში. და აი აქ ამოვიდა მანიპულაცია თქვენი ბევრი ფიქრი ამ საქმესთან დაკავშირებით. აბა რა შედეგს გამოიღებს ეს ბევრი ფიქრი? ემოციური გარღვევა ჩანს, არ გადააჭარბოთ ამ ნერვიულობას და ამ ფიქრებს, შემოკარგო. ოთხიანის ჯვარი, მაინც აღწევთ რაღაცა ჰარმონიზაციას, აი ამ საქმესთან დაკავშირებით, მაინც. და ცოტა დააგდეთ, აი ეს ნერვიულობის ხარისხი, ეს ემოციების ხარისხი, ცოტა დააგდეთ, შეასუსტეთ. ეს ნერვიულობა არის სპაზმიური მდგომარეობა, რომელიც აფერხებს ამ ენერგიების შემოდინებას, კოსმიური ენერგიების, ღვთის მადლის შემოდინებას აფერხებს. და ამიტომ სიმშვიდე შეინარჩუნეთ. დღის ინფორმაცია. ათიანის მონეტები, პირდაპირ მონეტები ამოვიდა. პირდაპირ საუბარი და საქმე. საქმე ამოვიდა, წარმატება და წინსვლა. სხვადასხვა ავადმყოფურად იდეგით თქვენ ამ საკითხთან დაკავშირებით. საუბარი გაქვთ აი ამ ფინანსებზე და აქაც ჩანს გაწონასწორებულობა. წონასწორობა, სამყაროს მერი ოქროს შუალედის დაჭერა და ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ანუ დღის ინფორმაცია აქაც მშვენიერია. ოფ, რა კარგია ეს. ეს არის თასების მეფე, გრძნობები, რაღაცა მღელვარება. აბა ვნახოთ მღელვარება რასთან დაკავშირებით. მღელვარება, ფინანსური საუბარი, შეიძლება ქალბატონთან ჰქონდეთ ეს საუბარი, შეიძლება ხელმძღვანელი იყოს ეს ქალბატონი, ან შეიძლება ხელმძღვანელი იყოს მამაკაცი და ამ მამაკაცთან დაკავშირებით იყოს, აი ამ ხელმძღვანელ მამაკაცთან დაკავშირებით იყოს თქვენი დაწინაურება, აი ესეც შეიძლება. მოკლედ რაღაცა აი ამ კაცის ჩართულობით ხდება თქვენი წინსვლა საქმეში. აქაც ჩანს ცოტა გამკაცრებული ხელმძღვანელი პიროვნება, რომელიც აბა რას აკეთებს, რა ხდება დღის გზაზე, სხვათაშორის რომელოდებით თქვენ მისგან შვიდიანის კვერთხები ჩანს აქ. შვიდიანის კვერთხები აი ამ პიროვნებისგან მოდის, იცით როგორი რაღაცა გექნება, ცოტა იყოს მკაცრი რაღაც საუბარი, მაგრამ არა ისეთი, რომ რაღაცა ისეთი გაგანთავისუფლოთ სამსახურიდან ან რაღაცა, არა.
ეს იქნება უფრო დიალოგი, შეიძლება რაღაც ულტიმატუმი წაუყენოთ, ან თვითონ იმან წაგიყენოთ ულტიმატუმი. ეს იქნება რაღაცა შეხვედრა დიალოგის გზით, რაღაცა უნდა მოგვარდეს, რაღაცა უნდა მოწესრიგდეს დიალოგის და საუბრის გზით, მოწესრიგდება მშვიდობიანად, ცივილიზებულად, რაც მთავარია. ისე ეს ადამიანი უფრო ხელმძღვანელი პიროვნება და გრძნობს თავის ძალას და უფლებას. თქვენ დაიჭირეთ უფრო მეტი პოზიტივი და რა ქვია იმას, თუ დაინახოთ, რომ ეს პიროვნება არის და ისე ნეგატიურად თქვენს მიმართ, ძალიან ისე პოზიტიურად დაიკავეთ თქვენი პოზიცია. პოზიტიურად გაუღიმეთ თბილად, კულტურულად. გველსახვრელით ამოიყვანს ენა ტკბილი მოუბარიო. ხომ გაგიგიათ, დიდმა შოთარუსთაველმა რა დაგვიწერა. აბა ნახოთ შემდეგ. ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის თემა, დღის თემა, ჯანმრთელობის. აი, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ვისაც ახალი დაწყებული აქვს მკურნალობა და ელოდება შედეგს, აი, ჩაიფიქრეთ რომელიმეზე. დღის ინფორმაცია როგორი იქნება, დღევანდელი დღე და იცით რა არის დღევანდელ დღეს, შეიძლება შეიმჩნეოდეს ის ნიშნებიც უკვე, როგორც იქნებით შემდეგ. ანუ ახლა დაწყებული მკურნალობა რამდენად ასატანი იქნება თქვენთვის. აი აქ ვინც ჩაიფიქრეთ, ნახოთ აბა, როგორ ხედავს დღეს. მშვენიერი კარგი, მშვიდობიანი დღე იქნება, ჩემო კარგო. მშვენიერი კარგი, აი ნახეთ, მშვიდობიანი დღე. შემდეგ ნერვიულობა ჩანს თქვენი და ცრემლი რაღაცაზე. აქ ემოციური ფონია უფრო წინაპლანზე წამოწეული. ნახეთ, კიდევ ცრემლი. გაწონა სწორდით, აქ სასურველია, რომ გაწონა სწორდეთ, საკუთარი თავი აიყვანოთ ხელში, მოიწმინდოთ ცრემლები, მოეშვით, მედიტაცია ჩაატარეთ, თუნდაც გაისეირნეთ მეგობრებში, ისაუბრეთ. აქ ჩანს ემოციური ფონი. ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები როგორი რაღაცა, იცით, ტაროში ეს არის, მიღწევა რაღაცა თქვენი ჩანაფიქრის. Ну, პრინციპში შეიძლება ასეც ითქვას. ცრემლები, თქვენი ცრემლები არის უსაფუძვლო. უსაფუძვლო, იმიტომ რომ მაინც მშვენიერი შედეგი დადგება. შემდეგ, აქაც ძალიან კარგი არკანია მოვიდა დღის ინფორმაცია თქვენს ჯანმრთელობაზე. Оф, რა კარგია, აი ნახეთ სიხარული. სიხარულით გაგრძელდება და სიხარულის ინფორმაცია იქნება. შემდეგ აქ ჩანს რაღაც გულგატეხილობა და გულის ტკივილი, მაგრამ თავდება ყველაფერი ძალიან კარგად და იქნება დღევანდელი დღეც ჯანმრთელობასთან მიმართებაში. ემოციური ფონი ჩანს, რაღაცაზე ნერვიულობა ჩანს, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ეს ყველაფერი კარგად გაგრძელდება და კარგად განვითარდება მშვიდობიანად. აქაც ჩანს სამის კვერთხები, ტაროში ეს არის კვერთხები, რომ ესე იგი თქვენი ჩანაფიქრი ყველაფერი ძალიან კარგად ასრულდება, კარგად განვითარდება მოვლენები. ის მკურნალობა იქნება თუ რაც იქნება. აქ ჩანს სანერვიულო ცოტა გზა, ემოციური გზა, დღევანდელ დღეს ემოციური გზა ჩანს, აბა ვნახოთ. Ну, ნერვიულობთ, შვიდიანის კვერთხები, აი აქ ჩანს რაღაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არის, თუ თქვენს უარყოფით ემოციებს იწვევს. პრინციპში უარყოფითი ემოციები უკვე ჯანმრთელობას ეხება, ხო, ესე უარყოფითად ნეგატიური ემოციები. აი აქ ჩანს თქვენი რაღაც საუბარი, შეიძლება თქვენს ჯანმრთელობაზე, შეიძლება თქვენს ჯანმრთელობის პრობლემაზე. ყოველ შემთხვევაში ემოციური ფონი არის მაღალი. აი აქ გაწონა სწორდით, ყველაფერი მოგვარდება კარგად, დიპლომატიური გზით. აი აქ ემოციური ფონია და დასამშვიდებელი დალიეთ. აქაც ჩანს გზა, გზის ფონზე, გზის სიტუაციაში და სავარაუდოდ ეს მკურნალი ექიმია მოვიდა, მკურნალი, რომლის ზედამხედველობის ქვეშაც იმყოფებით და
ძალიან კარგად იქნება ყველაფერი შენივით. აი აქ ჩანს, ეს არის მაგიური დედოფალი, დედოფლის კვერთხები, რომელიც არის ჯანმრთელობის ნიშანი. აქ რაც შეეხება აქ თქვენი ნერვიულობა ჩანს და ფიქრები თქვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და არაფერი არ გაქვს სანერვიულო, გაწონა სწორდით, ჰარმონიზაციას მოუხმეთ, ჰარმონიული გაწონა, აი როგორ გითხრათ, პოზიტივი, მეტი პოზიტივი, პოზიტივს მოუხმეთ. აი ნახეთ, არაფერი არ გაქვს სანერვიულო. აი ეს ჩაანაცვლა ამ ორმა არკანმა, მშვიდობიანმა არკანებმა. აი ესეთი იყო დღის ჯანმრთელობის თემა და ბოლოს დაგვრჩა სიტუაცია, დღის სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. ნახოთ, როგორ ხედავს, როგორ განვითარდება მოვლენები. ეხლა მინდა აქვე გაგაფრთხილოთ, რომ ძალიან დაპროგრამდებით ეხლა და ძალიან გაასერიოზულეთ, ეს არის ტრანსცენდენტული თამაში, ასე თუ ისე, და მაინც ჩვენი გონები და ჩვენი აზროვნები იმართება ყველაფერი და ჩვენი ნაბიჯებით, ხო? აქ ტარო არ წვეთს ჩვენს ბედს, არამედ ჩვენი აზროვნება და ჩვენი გონივრული მოქცევები, გონივრული საქციო და გონივრული აქტივობები. მაგრამ მაინც გავერთოთ რა, გავერთოთ ცხოვრება, მაინც გავამარტივოთ და ცოტა ისე გართობაში გავატაროთ. იცით რა არის, თუ ნუ გავართულებთ ცხოვრებას, ნუ გავართულებთ. მოდით ნახოთ დღის სიტუაცია. დღის სიტუაცია, ისედაც გართულებულია ცხოვრება, ისედაც როგორი ინფორმაციები გვესმის ხომ ხედავთ. სოფლიო აჟღარუნებს იარაღს. რა იქნება, როდის იქნება, რა იქნება, დღეს იქნება თუ ხვალ იქნება, არავინ არ ვიცით როგორი დღე გათენდება. და ამიტომ გავიცინოთ რა. გავიცინოთ. პოზიტიურად აღვივსოთ. ხო შეიძლება? მოვიწმინდოთ თვალები, ტირილის ნაცვლად გავიღიმოთ. არავიზი არ ღირს ტირილი. თუ თქვათ გასვლა უნდა ჩვენგან, გავიდეს. ნუ გავეკიდებით. ცხოვრება გრძელდება. ჩაიფიქრეთ. დღის სიტუაცია, დღის ინფორმაცია, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, როგორ განვითარდება მოვლენა თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. ჩაიფიქრეთ. რომელიმე ოთხიანის კვერთხები, ასრულება, უტყუარი ასრულება, ძალიან კარგად განვითარდება აქ მოვლენები. ხუთიანის კვერთხები, აქ ცოტა კონფლიქტური სიტუაცია იქნება, მაგრამ არ არის სიმძიმე, დამძიმებული არ არის სიტუაცია. თქვენი ნერვიულობა ჩანს რაღაც და თქვენი დაძაბულობა ჩანს ამ სიტუაციაში. მე მგონი უფრო ვერაცდებით ლაპარაკს დიპლომატიურად, აი ესეთ ლაპარაკს, მშვიდობიან ლაპარაკს, რაც უნდა გაირკვეს აუცილებლად დიალოგის გზით. აქაც ჩანს ათიანის კვერთხები, გადასარევი, მიზნების ასრულება, ჩანაფიქრის ასრულება. შემდეგ მანიპულაციის არკანი ამოვიდა. სიტუაცია, რომელიც თქვენს მანიპულირებას ახდენს. გააკონტროლეთ ეს სიტუაცია. ეს არ იყოს შემთხვევით ქანქარა, ენერგეტიკული ქანქარები, იგივე დემონები, რომლებიც თქვენ გათამაშებენ აქეთ იქით. აკონტროლეთ ეს სიტუაცია. არ მოექცეთ მისი ზეგავლენის ქვეშ, თუ არ ხართ უკვე მოქცეული. შემდეგ ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ მოდი შევაბიჯო თუ არა, თუ უკან დავიხიო. Ну, რაღაც ძალიან სიფრთხილეს იჩენთ თქვენ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. შემდეგ ათიანის მონეტები, გადასარევი ინფორმაცია. წითელი გაქვთ ანთებული, შეგიძლიათ იმოქმედოთ თავისუფლად და თამამად. თქვენი ადგილი, თქვენი როლი აქ არის მთავარი და მნიშვნელოვანი. თქვენ მართავთ სიტუაციას. ტუზის გული, ვინც ჩაიფიქრეთ აქ, კოზირი გიჭირავთ დღევანდელ დღეს. როგორც გინდათ, ისე წარმართავთ. მთელი დღე თქვენს ხელშია. როგორც გინდათ, ისე წარმართავთ ადამიანების ხასიათ, სიტუაციას, ადამიანებს თქვენს ჭკუაზე წამოიყვანთ და ასე შემდეგ. მოგეთ მთელი დღის ბატონ პატრონი თქვენ ხართ, აი ამ სიტუაციებში და აი ამ სივრცეში, სადაც მოგიწევთ ტრიალი. აი აქ დღის ინფორმაცია, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, რაღაცა გაცრულდება. შეიძლება ეს სიტუაცია, რასაც თქვენ ფიქრობთ, რაც განზრახული გაქვთ დღევანდელ დღეს,
ან უბრალოდ ან გან არ განხორციელდება, ან თუ განხორციელდება, ისე არ იქნება როგორც თქვენ გინდათ, რაღაც ისე სიცრუეში ამოდის. ოთხიანის თასები ამოვიდა აქ. ოთხიანის თასები, ეს როგორი რაღაცაა, იცით, რომ სთავაზობ ადამიანს რაღაცა შენს გრძნობებს და ის კიდე რომ არ პასუხობს რაღაც, აი ესეთი სიტუაცია. სიცრუეს აქვს ადგილი ვიღაცის მხრიდან. მოკლედ, აი ესეთი ინფორმაციები ამოვიდა, შემოკარგებო. პირადული, სამუშაო, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი. მიიღეთ ეს გაშლა, ეს ტრანსცენდენტული თამაში როგორც გართობა და არ გაასერიოზულოთ არავითარ შემთხვევაში. მაინც მიანდეთ თქვენი ბედი უფრო თქვენს ინტუიციას, თქვენს გულს, თქვენს ცოდნას, თქვენს აზროვნებას, თქვენს გონებას. სამყარო არის ჩვენთან, ჩვენს გვერდით და მას უყვარვართ. მას უყვარვართ. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ჩემთან ერთად მონაწილეობა ამ თამაში, ასე ვთქვათ. და თქვენ მოგეწოდათ ინფორმაცია, დღის ინფორმაცია, თუ როგორ უნდა წარმართოთ დღე და რა სიტუაციები გელოდებათ და როგორ იქნებით პირად საკითხებში, კარიერა, ბიზნესში, საქმიანობაში, ჯანმრთელობის მიმართულებით და სიტუაციურად, ასე ვთქვათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია როგორც თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, კარტისთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში. ეს ყველაფერი წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ. გადახედეთ ვიდეოს ქვემოთ. გადახედი, იქ წერია, Skype-ის მისამართით წერია, Facebook-ის მისამართით წერია. ბევრი მეკითხება, მომწერეთ რა Facebook-ზე როგორ ხარ. იქ წერია ვიდეოს ქვემოთ. იქ წერია ყველაფერი, ჩემი ტელეფონის ნომერის და ყველაფერი. ასე რომ შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა თქვენ რომ მიყურებთ და ჩემთან ერთად ხართ, ვინც ტაროს არხს იწერს ეხლა და ვისაც გამოწერილი აქვს, აგრეთვე ტაროს არხის სტუმრებსაც. დიდი მადლობა და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატება და ბედნიერი დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე ღვთის მფარველობა თქვენ და როგორ წამოწდა ღვთის მართველობა მეთქი. სხვათაშორის ღვთის მართველობაც კარგია. ღვთის მართველობა ყოფილიყოს, მოდით ჩვენ ცხოვრებაში და სამყარო იბატონოს ისე როგორც საჭიროა და ისე წარმართოს ჩვენი ცხოვრება ბედნიერად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამყაროს უყვარვართ ჩვენ. მე ამაში დარწმუნებული ვარ და თქვენს დარწმუნებული ხართ. ყველაფერი ხდება ისე, როგორც ჩვენთვის არის საჭირო. დამერწმუნეთ. ყველაფერი ისე ხდება, როგორც ჩვენი კეთილდღეობისთვის არის საჭირო. მომავალ შეხვედრამდე.